დღეს ჩვენ გვექნება ბრმა რბოლა. კი, სწორად გაიგეთ, დღეს საჭესთან თვალებ ახვეული უნდა დავჯდე და ასე უნდა გავატარო სარბოლო მონაკვეთი. ერთი შეცდომა და შეიძლება მანქანისგან არაფერი აღარ დარჩეს. მაგრამ ალბათ გაგიჩნდა კითხვა საერთოდ როგორ უნდა ვიარო. საქმე იმაშია, რომ ჩემი თვალები ჩემს გვერდზე მჯდომი მგზავრი იქნება. და გზა მთლიანად გოგოებმა უნდა გვიკარნახონ. ერთმანეთს შევიჯიბრებით ორი გუნდი სპეციალურ ტრასაზე, სადაც ბევრი ბარიერი, გაჩერებული მანქანები და მანეკენები იდგებიან და ვინც პირველი გადაკვეთავს ფინიშის ხაზს, ზუსტად ის წაიღებს სახლში 1000 ლარს. მაგრამ ეს რბოლა ასე მარტივად არ ჩაივლის, რადგან თვალებახვეული გოგოებიც უნდა დავსვათ საჭესთან. და გამოდის დღეს ჩვენი სიცოცხლე გოგოებს უნდა ვანდოთ. საჭესთან ჯერ ბიჭები ვჯდებით, მთლიანი მონაკვეთის გავლის შემდეგ გოგოებს ვუცვლით ადგილს და ამის შემდეგ ჩვენ ვკარნახობთ და გოგოები მართავენ ავტომობილს. მაგრამ ორივე გუნდი მივაღწევთ ფინიშის ხაზს. და დღეს ერთ-ერთი გუნდი სახლში წავა 1000 ლარი, ხოლო მეორე კიდე მარშრუტკით მოუწევს წასვლა. მე ვიცი რომელი გუნდი წავა მარშრუტკით. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს მე და მარო ერთ გუნდში ვართ და ხეროს ნამდვილად დავამარცხებთ, 1000 ლარსაც გავიყოთ, მარო, აქედან რესტორანში პირდაპირ დანარჩენი 1000 ლარს მოგების გადასახადი და დღე გაკლდება, ხო იცი? და წარმოგიდგენთ ჩვენს გუნდებს! ძმაკაცი! მარო კალატოზიშვილი. მეკო ტატუების მასტერი ან ხელოსანი. და რაღა თქმა უნდა მე, თვით ალექსანდრე ხეროდინაშვილი. სატესტო გავლა გვექნება მეკო, რო ცოტა რაღაცები დავამუღამოთ და თქვენ მითხარით მზად ხართ თუ არა. რა თქმა უნდა. კი, ჩვენ მზად ვართ ბრძოლისთვის და გამარჯვებისთვის. ჩვენ დაჟე მოვემზადეთ, გუშინ მთელი ღამე აქ დავდიოდით, რომ ეს ტრაექტორია დაგვემუღამებინა და უეჭველი ვიყავით რა. ვარჯიშობდით. იცი რა არის? იმათი მანქანა უფრო მოკლე რო. სამაგიეროდ ჩვენი გრძელია. ნუ შეგახსენებთ, რომ ჩვენი ყველა პროექტი მუშაობს პაკელოს ზეთზე და დიდი მადლობა ტუზ მოტორს მხარდაჭერისთვის. ერთი პატარა წრე მოვართ. კვალიფიკაცია რო გავიგეთ. ამას ვილეწავთ თუ არა რო გავარკვიოთ? ხო. პირველი შენ დაჯდები თუ მე? ჯეირანი. კაი, წავედით. პირდაპირ. აი, არა, არა იყო, პირდაპირ წადი იქით. შენ მარცხენა და მარჯვენა ხო არ გერევა? აუ ძალიან მერევა. აი მე ღმერთო. მიდი, იმედი მიდი. მაქვს არ ავიზრდ ხო? არა, წადი, ოდნავ მარჯვენა იღე, ძალიან ოდნავ მარჯვენა, კიდე მიდი. იქეთ და აქეთ. იქეთ და აქეთ. არის იქეთ თუ აქეთ? შედი პირდაპირ და ოდნავ მარცხნივ იღე თან იარე, თან მარცხნივ აიღე, წადი. ესე თუ იარე დამათმა. ბეტონში შედი ასეო. წადი, თან მარცხნივ აიღე, მარცხნივ აიღე, მარცხნივ აიღე. აი ეხა წადი, წადი. აერია მარცხენა მარჯვენა. ცოტა კარგად ყოჩაღად, მიდი, ეხა დაკეცერული მარჯვენა, დაკეცე, დაკეცე, დაკეცე. დღეს ჩვენ ყველა ავტომობილში, რა თქმა უნდა, სოკარის საწვავი ასხია და ძალიან დიდი მადლობა სოკარს, რომ მხარში უდგას ჩვენ სერიებს. ვაიმე, რა საშინელება ეს რა არის? დავარეკე მეტი? არა. არა? არა. აუ გვაჩერე, გვანალებენ. კაი. ვაიმე, ჩემი კაი, ეს მე ვქენი? ეს მივწიოთ, მოდი. სტოპ. აუ, დაეჯახე. ეხა ბოლომდე გავედი, მანეკენს გავცდით? საით უნდა გავძვროთ, ანუ მოიცა აი, უნდა გავ. კი, იქ უნდა გაძვრეთ. ვაიმე, იცი შენ რომ მე მეგონა მეორე მხარეს ვარ? ანუ მე მახსოვს იქ ვაფშე პირიქით სიტუაცია რა? სანამ ჩვენგან ერთ-ერთი გუნდი გაიმარჯვებს და 1000 ლარი წავა სახლში, ჩვენ უკვე გვყავს მე ამას გათამაშების გამარჯვებული, რომელიც წინა ვიდეოს კომენტარებიდან ავარჩიეთ და ეს არის სანდრო მამულაშვილი. შენ კი თუ არ გინდა რომ შემდეგი გათამაშება გამოგრჩეს, უბრალოდ subscribe ღილაკს დააჭირე. აუ, რაღაცა ძალიან საცოდავია. ორი გოგო ყავს გადაცემაში. ერთი ბარნაუთს აკეთებს იქეთ. ცეპლენი ალბათ. ხო, ცეპლენის და მეორე ატრიალებს, ოღონდ ვერ ატრიალებს. მეორე დგას. აჰა, მაიტა კროკო შენ და მანამდე შევჭამოთ. ვაიმე როგორ ეჭიდავება, ვერ ერევა. რულზე ხელის მოკიდეებს არ ვარ. არა, კაცო, არა, არა, ბაზარი არა. ჩემი კაი, იმენა. აუ, რა სტარტი მქონდა? ძალიან всё, გავიარეთ ჩვენ. დავიწყოთ? ხო. მზად ხარ? რავი ხო რა. მზადა ხართ? კი. წავედით? კაი, წავედით. თოვლი მოსულა და გარშემო. ძმაკაც მზად ხარ? როგორც ყოველთვის. დავაი, 1 2 3. წადი. მარჯვნივ. კარგი, ბოლომდე. შესვას ახლა მარცხნივ. მიდი, მიდი, წინ წადი. დავაი. მიდი, სწორად წადი, როგორც გიჭირავს ეგრე წადი. მიდი, თანი არი. მარცხნივ, კარგი, ბოლომდე, დაკეცე. ეგრე შედი. არ დაკეცილით შედი. კიდე. არა, მარჯვნივ მოუხვიე. აჰა. მიდი, კიდე. კიდე? და ეგრე ბოლომდე. მიდი, ეგ ბოლომდე ქონდეს დაკეცილი და კარგად მიდი. ეხლა ოდნავ გაასწორე, პირდაპირ წადი, წადი. კიდე მარცხნივ უეხვევა. აი, აღარ ეხლა. კაი, ხო, გაჩერდე. მიდი. ეხლა ცოტა გაასწორე და ესე დიაგონალზე წახვალ. გაასწორე, წადი, სწრაფად წადი. მიდი, ოღონდ ბიჭი და წადი, სწრაფად, წადი. კი, სწრაფად წადი და ეხლა მარცხნივ, აი თან წადი, სწრაფად წადი, მიდი და მარცხნივ აიღე. მარცხნივ აიღე და სწრაფად შეგიძლია წახვიდე. მიდი. მიდი, კიდე მარჯვნივ მოუხვიე ეხლა. მარჯვნივ დროზე კიდე. რაღაცას დავასკვნები. არა, სტოპ! მარჯვნივ და დაადგი გაზზე ეგრევე ჩქარა. სტოპ! უფრო მარჯვნივ. მიდი, წადი, ეხლა არა, მიდი, აი ესე, ესე წადი პირდაპირ სწრაფად წადი, მიდი, ეხლა აიღე მარჯვნივ, მიდი ვერ შემოვლენ, აიღე. მიდი, წადი, წადი. აი. გაჩერდე, სტოპ, მარჯვნივ ეხლა. გასწორდე პირდაპირ, შედი, შევასწროთ, მიდი სად ვასწრებთ, არ ვიცი. გავედით უკვე და მეორე ზერში გადავდივართ. შედი. გაჩერე. კაი, დავალ, ეს დავალ. არა. მერე. დაელოთ გამოვიდეთ და შევდივართ ეგეთ ეგრევე მაგათ სანამ ისინი მოტრილდება ჩვენ დრო გვაქვს მოგებული. დაიცადე. სტოპ! გასწორე საჭო ეხლა. ოკეი, გავასწორე. მარჯვნივ ეხლა. აუ დროზე. ოკეი, გავასწორე. ვიცი, ეხლა ველოდები გამოვიდეს. წადი, ეხლა მოიცა, მიდი ნელ-ნელა, ძალიან ნელ-ნელა, მიდი პირდაპირ წადი. მიდი, აი ვერ რა უხერხულია მარჯვნივ. რა საგიჟივით ლაპარაკ. დაკეცე მარჯვნივ. აი ეგრე. მარცხნივ. სტოპ! ვახ, ჩემ. წადი, მარცხნივ დაკეცე. აი ეგრე. ნეკო დაგბრიდავ. ეხლა ჩქარა, მიდი. საი. მოუხვიე. არა, წადი, არ დაზადნო. მიდი. ეხლა გაასწორე საჭი, მარჯვნივ ეხლა. აჰა. მარჯვნივ და თან გაზ დაადგი. პირდაპირ, საი. მარცხნივ. ზუსტად ასე დაამტვრიეს ჩემი M3 ამერიკაში, მაგრამ ვისაც გაინტერესებთ თუ როგორ მიმდინარეობს ლუქს აუტოში ჩემი M3-ის აწყობა, დაელოდეთ ჩვენ ახსნა შემდეგ ვიდეოს, რადგან M3-ის განახლება თითქმის ფინიშში გავიდა. მარჯვნივ! დაკეცე მარჯვნივ, დაკეცე და ბოლომდე და მიდი აიღე ეხლა, აიღე, თამამად აიღე, მიდი გასულები ვართ, მანქანას გავჭრით, ეხლა ცოტა წინ მიდივარ, ეხლა მარცხნივ აიღე, დაკეცე, არ წახვიდე, დაკეცე და ისე წადი. ეხლა სტოპ, ეხლა მარცხნივ მოუხვიე და მანქანას უნდა აყვანო გვერდით. აი. გასწორე. წადი, მიდი. ამასაც გასწორე, მარცხნივ აიღე, მარცხნივ. გასწორე საჭი. გავასწორე. ეხლა მარცხნივ ბოლომდე დაკეცე მარცხნივ. და? მიდი. არა! ჩქარა დავარტყავთ ნეკო რაღაცა. დავარტყავთ, პირდაპირ მიდი, შედი, შესული ხარ. ავიღო ბოლომდე? არა, ეხლა გასწორე, საჭი, ცოტა გასწორე, მიდი და თამამად მიდი. ვსიო, ეხლა მიდი, მოიცადე. მიდი, ეხლა დაკეცე მარჯვნივ დაკეცე. აი ესე, ეხლა უნდა ვატრიალოთ, გაჩერდე, კაი, უკან დაზადნე, ეხლა აიღე იქით. მარჯვნივ მოუხვიე. მარჯვნივ მოუხვიე. მიდი, ეხლა მანეკენთან ვართ. ეხლა დაკეცე მარცხნივ ბოლომდე, მიდი, ბოლომდე დაკეცე, ვტრიალდებით, უკვე მე უნდა გადმოვიდე მანქანასთან. მარცხნივ ცოტა. მარცხნივ? მიდი, წადი წინ. მოსატრიალებელთან ვარ? ხო. ო, ვსიო, დაკეცე ეხლა მარჯვნივ ბოლომდე დატრიალდი ზადნით. ესე, გაჩერდებს? ზადნი? ხო. ვაფშე გადადი მე ვჯდები, გადადი მალე. მალე. სტოპ. ოკეი, დავაი. წავედით. თუ ჩემსავით კრიპტო სამყარო გაინტერესებს და გინდა შენი პირველი კრიპტო იყიდო, ან უკვე დიდი ხანია კრიპტო საფულეს იყენებ. ამ ყველაფრისთვის დღეიდან შეგიძლია CoinMania-ს მობილური აპლიკაცია გადმოწერო როგორც Android-ისთვის, ასევე iOS-ისთვის და კიდევ უფრო მარტივად, სწრაფად იყიდო, გაყიდო, გადარიცხო ან მიიღო კრიპტო აქტივები. ჩამოსატვირთად ბმულებს ვიდეოს აღწერაში დავდებ. მიდი, მარცხნივ აიღე. ბოლომდე მარცხნივ დაკეცე, ბოლომდე დაკეცე. მიდი. მიდი, გასწორე, ეხლა გასწორე, მიდი. კი, მიდი, ნუ გეშინია, მარჯვნივ ოდნავ აიღე. მიდი, ნუ გეშინია, მიდი. მარცხნივ, დაატორულზე, მარცხნივ! მარცხნივ ბოლომდე. მარცხნივ, მარცხნივ! მარცხნივ! მიდი! კაია, მიდი ცოტა წინ, გასწორე, გასწორე. კაი, ეხა ისევ მარცხნივ, მარცხნივ. გასწორე, მიდი, კიდე მარცხნივ აიღე. მარცხნივ! წადი, არა უშავს, წადი. წადი, მიდი, გასწორე, იმენაც სწორად დაიჭირე. დავაი, წადი, გაზი მიეცი, კარგად წადი. კაი ხარ? კიდე გასწორე! წინ, მარცხნივ. აი ეგრე, ეხა მარჯვნივ დაკეცე. აიღე მარჯვნივ, აიღე, მიდი, ხო. გასწორე, ეხლა გასწორე, მიდი. მარჯვნივ, კაი ხარ, მიდი. მიდი, ეხა მარცხნივ. ეხა მოსწრიალებთან გავალთ მალე, მარცხნივ, წინ. მარცხნივ აიღე, მიდი, გასწორე და იარე, მარცხნივ აიღე, მარჯვნივ გასწორე, მარჯვნივ. ვაიმე ჩემი კაი. მიდი, უნდა შევასწროთ მალე, მიდი. მიდი და ეხა წინ, გასწორე და წინ. გასწორე, მარცხნივ. ვაიმე, კიდე მარცხნივ. მარჯვნივ. და ჩვენც არ გაგვედებია. აუ ესე რო ველოდები დროს კარგავ რა. აა ეგენი გოგო ის ხა მეკოზის? ხო. მარჯვნივ, კიდე. ნელა, პანიკის გარეშე. მიდი, ნუ გეშინია. კი, გასწორე, მარჯვნივ აიღე. მარჯვნივ, მიდი, მარცხნივ წადი ოდნავ მარცხნივ, დავაი, მიდი, ჩააჭირე, წადი წინ. ჩავჭირო? კი, მარჯვნივ აიღე, მარჯვნივ დაკეცე. ოდნავ, მიდი, კარგი ვართ. მიდი. არა, მარჯვნივ მოკეცე ბოლომდე. მიდი, გასწორე. გასწორე, მიდი. მიდი, კარგი გოგო ხარ, მარცხნივ აიღე. ბოლომდე? მიდი, ნუ გეშინია, ხო? მიდი, მარცხნივ ცოტა, მარცხნივ. ცოტა მარჯვნივ, ბოლომდე დაკეცე, ეხა მარჯვნივ. მარჯვნივ. მარჯვენა ეს არ არის. მარჯვენაა ეგ, მიდი. მარჯვენა. დაკეცე ეხა. მიგორდი. ეს ფიშკა ცუდად აქვთ გადმოგდებული ძალიან. კიდე მარჯვენა, კიდე წინ წადი, ეხა მარცხნივ ბოლომდე. მარცხნივ ბოლომდე დაატორმუზე. მარცხნივ ბოლომდე. გასწორე. მიდი, მარცხნივ აიღე, და ნელ-ნელა გადი. მიდი. всё, გავედით, მოვიდეთ. მარჯვენა! მიდი, მარცხნივ. აი ეგრე, მიდი, აი ეხა მარჯვნივ ბოლომდე. მარჯვნივ. всё, ეგ არის. არა მოგვიგეს. გამარჯობა გენაცვალე, როგორ წადებით? და ისინი? სანი ბრალია! უი, მოხვედით? ანუ აქ უნდა შევკრებილიყავით? ეს რა გადავიტანე, პროსტო. აქ ვიკრიბებოდით მეგობრებო, ანუ სწორედ ვარ. შენთვისთვის არ საჭის ბრალია. ბაზარი გადმო. მე და ვიც არ ფეხები ხო არ მიკანკალებ ხა. ჩემ ფეხზე როგორ დაგადებინო შენ ხელი, მაგრამ წახსახებს. ერთ მომენტში მივხვდი რომ ძალიან გაგაჭედინე მარჯვნივ, მაგრამ ისე როგორ ვატარე. არა ჩვეულებრივ, კარგი იყო. ნუ ყოველ შემთხვევაში გამარჯვებულები ვართ შესაბამისად. შენი წარება უბრალოდ ჩვენი იქ ყვირილი დაახლოებით 20 წლიან ცოლ-ქმრიან ურთიერთობას გავდა. სიამოვნებით ვნახო მაგ. ისე მე, მარო. დამარცხებულებიო ძმა უნდა იცემონო და. დასაწყისში როგორ თქვი? მოიცი, ერთი წამი, ჯერ არ მოიცა. აა, ქეშით არის წარმოდგენილი. აუ, ქეში. აა, ღანდა! აა, კაი, ჯანდაბა. აჰა, და ძალიან არ გახარჯავ. აღარ. აუ, რას გადავრჩი ჩემი არა, არ გაღავ. სად გამახსენდა ფული რომ მქონდა? დამარცხებულ გუნდსაც რომ რამე გადმოგცეთ აჰა, თითო 100 ლარიანს გაჭიქე. გამოგვართი, გამოგვართი. აჰა, შენც? აა, მოიცა რა ვარ. რა ხან ეს? გამარჯვ. ერთი წამი. დამარცხებულ გუნდს თითო 100 ლარიანი რა. აბა და. ჰაერში არაფრიალად ნაღდებია. გისმენ. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო. ძალიან კარგი ვიდეო მაგარი იყო ძალიან. მე ძალიან კარგად გავერთე, სხვათა შორის და უცნაური იყო, მაგარი ესე რა ქვია. მოკლედ, დროებით და შემდეგი საინტერესო ვიდეოთი ხერო დაგიბრუნდებათ. ადიოს.